გამარჯობათ, მე ვარ ქირერა blessons.ucos.com-ის ადმინისტრატორი და ამ ვიდეოში მინდა გაჩვენოთ თუ გაქვთ, ანუ მინი თამაშების საიტი, ფლეშ თამაშების, როგორ მოვაპაროთ იგივე ოფიციალურ საიტს. აი მაგალითად GameTops, როგორ უნდა მოვპაროთ. ნუ ავირჩიოთ თამაში Play Online Game მაგალითად. და ძალიან კარგი იქნება თუ ამ ყველაფერს, ანუ თამაშის მოპარვას გადაწყვეტებთ და ოპერათი გააკეთებთ ამას. ამას აი ეხლა ამას აი აქედან აი ამ ადგილიდან დააჭირეთ მაუსის მარჯვენა ღილაკს, გადმოიტანეთ აი აქამდე და აუშვით ხელი. ეხლა გამოვა აქ აი ასეთი მენიუ და აქ უნდა დააჭიროთ View Page Source. ახლა დააჭირეთ კონტროლს და ფლასოს, რომელიც find შემოკლებულად პოვნას ნიშნავს. და ჩაწერეთ აი ასეთი კოდი, როგორცაც მე ჩავწერ. აი ეს M B D, აი უბრალოდ M B რო აწერი, აი ეს უნდა დააკოპიროთ, აი object რო აწერი აქამდე, copy. და ახლა შევეცდები, რომ ჩემს საიტზე, სატესტო საიტზე დავდო. ახლა იმ ჩემს სატესტო საიტს აქვს, ანუ სამმხრიანი სიახლის კოდი, ერთი სიახლის, ისე ანუ სრულად ნახვა არ მაქვს აქ გეკეთებული ჯერ და ბიბი კოდების პანელში უნდა გადაიყვანოთ აუცილებლად და აი ბრ-ს თუ დაგიწერთ, ამის გვერდზე უნდა ჩასვათ, ეს ბრ არ წაშალოთ. და დაამატეთ სიახლე, სახელს თქოს მასალით და ეს რამე დავითად რა ერქვა ამას. აი ესეთი რაღაცა ერქვა. დამატება და მთავარ გვერდზე გადავიდეთ. აი როგორც ხედავთ ეს თამაში ჩაირთვება, მოდი აი ამას გამოვთიშავ, რომელზეც იყო. აი ზუსტად იგივე თამაშია და არანაირი არ მიგონოთ, რომ მაგალითად მე ეს თამაში გაქრება და ასე შემდეგ, ჩემპიონშიპ აირჩევ ჩვეულებრივად და აი თამაშობს. დავეწვნეთ, რომ ძალიან კარგია თუ თქვენი საიტისთვის გინდათ ეს ყველაფერი. ეხლა მე პირველივე იმაზე ჩავადგე, ალბათ თუ აქ ჯერ სურათი უნდა გავუკეთოთ და მერე უკვე თამაშის ჩართვა. სულ ეს იყო, შეგიძლიათ შემოხვიდეთ blessons.ucos.com-ზე და თუ რამე შენიშვნა გექნებათ, ან კომენტარი, ან რამე ვერ გაიგეთ, შეგიძლიათ დატოვოთ კომენტარის სახით და აუცილებლად გამოგეხმაურებით და აუცილებლად დაგეხმარებით თქვენს საკითხში. დღესთვის სულ ეს.